ხარაგაულის მუნიციპალიტეტის სოფელ ხუნევში ავტომაგისტრალზე დასაქმებულმა მუშებმა აქცია გამართეს ისინი ხელფასების გაზრდას, სამუშაო პირობების გაუმჯობესებას, უქმე დღეებში დასვენებას და ზეგანაკვეთური სამუშაოების ანაზღაურებას ითხოვენ. Აქციის მონაწილეების თქმით, ვიდრე მათი პრობლემები არ მოგვარდება, ისინი მუშაობას არ განაგრძობენ. Პროტესტს ჩინურ კომპანიაში გამოეხმაურნენ და განაცხადეს, რომ მოთხოვნების ნაწილი სამართლიანია და მათი ეტაპობრივად მოგვარება მოხდება. Შრომით უფლებების დარღვევა ყველა მხრიდან, ხელფასები, მინიმალურ ხელფასები მუშაობდა, გვაქვს მონური ყოფა აქაურობიდან გამომდინარე, გვაქვს 12 საათიანი სამუშაო, რომელსაც გვაძალებენ ჩინელები, ჩინური კომპანიის წარმომადგენლები, ჩინელები, აქვთ ზეწოლა თანამშრომლებზე და აქვთ არასათანადო მიმართვა ყველა თანამშრომლის მიმართ. Თუკი ჩვენ მას არ შევასრულებთ 12 საათიან სამუშაოებს, ისინი გვემუქნებიან სამუშაოდან გაგდებით და 1000-ნაირი ზეწოლები ექნება ჩვენზე. Გვინდა დასვენების დღეები აგვინაზღაურდეს, როცა ჩვენ ვისვენებთ ქვეყნის კვირაში ერთი დღე შესვენება, გვინდა აგვინაზღაურდეს ის დასვენების დღე ორმაგად. Გვინდა ზეგანაკვეთური საათის გადამეტება, ანუ მე თუ ჩემინებით ვამეტებს საათს, გვინდა რომ გავორმაგდეს ეს თანხები. აიგზალოს თანხების დაკლება, რაც პირველი ეს არის კიდევ თავარი, რომ თანხები გვაკლებოდა ყოველ თვე, ყოველ ჩვენთანაც აკლებოდა და 3 მილიონი ეს თანხები ვერ ვდებულობდით. Არა სათანადო ხელფას პირველ რიგში. Თუ ხელფასს ესენი არ მოამატებენ, აქ სამუშაო პროცესი არ გაგრძელდება. ეს შეუძლიათ ჩვენ ახალი კონტრაქტები მოგვიტანონ და კონკრეტულად დაგვიდონ თქვენგან თამდენი ხელფასი. ეს მოუჩეთ. მეორე, რაც თქვი წეღან, უსაფრთხოების ნორმები არის დაუცველი. ბურჯზე იქნება, გვირაბში იქნება, თუ კატლავანში იქნება. 10 წუთის აფეთქებულ გვირაბში შედის ადამიანი და იწამლება. იქ არის ტროტილის კვამლი, მომწავლელი აირი, ტვერი და ასე შემდეგ. ხილვადობაზე ხო არ გვაქვს ლაპარაკი და ასე შემდეგ. ღამე 6 საათიდან 6 საათამდე გვამუშავებენ. 8 საათი განაკვეთი გვაქვს ჩვენ კანონმდებლობით მოცემული. თუ იმის იქით შენ არ იმუშავებ, გვემუქრება ჩინელი, რომ მიდით სახლში და დაისვენეთ. წადით სამსახურიდან. ჩვენ როგორ წავიდეთ სამსახურიდან, ჩვენ ქვეყანაში ჩვენ სახლში ვართ და ჩინელმა უნდა გამაგდოს სამსახურიდან. ეს ხო არ არის რეალური. არ ადამიანური მოპრობა ყირი